რო ამოვყავდით კამერაში, ამ იმიდან, კამერაში რო ამოვყავდით კარანტინიდან, აბანოში შევყავდით და კიდე იქ მცემდნენ. უკვე ნაცემ ნაწამებს. თვითონ სართულის ოფიცრები. ვინც იყვნენ იმ დღეს ოფიცერი, ზედამხედველი, კლუჩნიკს რო ეძახიან. ეს უბრალოდ არა, უბრალოდ, კი, უბრალოდ. კამერაში ხმა რო არავის არ ამოეღო, მაინც შემოდიოდნენ და მაინც ვინ ელაპარაკობდა ეხლა? შემოვარდებოდნენ. ახალგაზრდა ერთი ორჯერ ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ ჩემთან რა, პატარა ბიჭები დაჭერილები 19 და საერთოდ არ იცოდნენ რა, ეშინოდათ ეხლა და ყველა გაჩუმება, აბა ვინ და ბოლოს მე ხო ბევრი ხო ნაცემი და მეთქი მე ამოვიღე რა და ხმა არ მქონდა ამოღებული რომ ეს ბიჭები არ წაიყვანა და არ მოეგა. იბრალებ. თან ყველას ეუნებოდნენ, ყველა ვინც გადიოდა მეტი წილი ეუნებოდა რომ უნდა იმ თანამშრომლობაზე ხელი უნდა მოეწერათ. რასპისკაზე ახალგაზრდა. ქართული სულის გატეხვა უნდოდათ, ქართული კაცის დამონება უნდოდათ. ესენი ხო ეშმაკის მიმდევრები არიან საერთოდ და ეშმაკისეულები არიან რა. მე მადლობა უფალს პირველ რიგში იმის გულისათვის, რომ დაუშვა უფალმა ის სასწაული, ჩემთვის სასწაული იყო. იქიდან თუ გამოვიდოდი, რომ მისცა ბიძინა ივანიშვილს წყალობა, დიდი წყალობა, რომ ჩვენ გავთავისუფლებულიყოთ. ეს უფლის გარეშე არ მოხდებოდა, რომ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა. და დიდ მადლობას ვუხდი მაგას, მე უმადური კაცი არა ვარ. ვიღაცა რომ პატარა სიკეთე გამიკეთოს, ვფიქრობ დიდი გავაკეთო მეც ის სიკეთე. აქ იყო ყველაფერი. თან მომცემდნენ, ყველაფერზე მცემდნენ. მერე თქვენ რო უკვე ბიძინა ივანიშვილი რო ჩაერთო პოლიტიკაში, ხო მაშინ უფრო კიდე გააძლიერეს ეს ცემა. მერე თან გვეუნებოდნენ, რომ ოჯახს დაურეკეთ, არჩევნები რო იყო, რომ უთხარითო. მე ვურეკავდი, არა, ყველა გააფრთხილეთ, წავიდნენ, შემოხაზო ქართული ოცნება. შემოხაზ და მაგაზე კიდე გცემდნენ და მე ვუთხარი, რისი იმედი გაქვთ თქვენ? ჯერ 17 ის არ იყო მოსული რა, ეს სექტემბერი. აი მაშინ აიჭრენ, მაშინ ხო სულ აიჭრენ ის კადრები რო გავრცელდა. მაგრამ როგორი ცემები იყო, იცი? ერთხელ შევყავართ რა, ბევრჯერ შემიყვანეს, მაგრამ ესე შემიყვანეს და ხელები დამაწყობეს ესე მაგიდა ოფიცრის ოთახში. ორი კაცი დამიდგა აქედან, რა ჩამოჯდნენ მაგიდაზე, თან დიდები არიან, ჩემ ცემას რა თუნდოდა, იცი რა, აი სოზარის სიმაღლები და უფრო ცოტა განიერები რა, მაპატიეთ ამ სიტყვაზე და კიდე მაღლები ისეთი, აი სპეციალური ხალხი ყავდათ, ეტყობა რომ კარგად ეცემენ. გავიგეთ.